ჩვენ დავბიძავთ. აი ამ ბანის კოშკამდე აეროპორტიდან არის, როგორც Google-ი გვიჩვენებს, 8.6 კილომეტრი. მიუხედავად ვლამინდობისა, მიდის სრული მზადება ამერიკაში, ნიუ-იორკში ყველაზე ცნობილი მარათონისთვის. პირველი ქართველი ვიქნები, რომელმაც 60 წლის პლუს ასაკში გადაწყვიტა და გაირბინა 42 კილომეტრზე მეტი და დისციპლინა, მთავარი არის დისციპლინა. აი ეხლა მე მავარჯიშებს ჩემი შვილიშვილი. თვითონ ველოსიპედით მომყვება, ის მიღებს ამ ყველაფერს და დისციპლინა რა არის? მიზანს მორგებული მწყობრი სისტემა. ამიტომ წვიმს, თოვს, ქარაშოტია თუ ქარაშხალია, არ აქვს მნიშვნელობა. იწამეთ საკუთარ თავში საკუთარი ძალები და აუცილებლად გაიმარჯვებთ და გაიმარჯვებთ. მე ეხლა გავაგრძელებ მზადებას, ალექსანდრე საკუთარ თავსაც გადაუღე, იმიტომ რომ რა მაგარი თანამოაზრეები მყავს შვილიშვილების სახით. ძალიან მაგარი ადამიანი დღეს ამ წვიმაში ეს კაცი გამომყვა. ისე ხუთივე მზად არის, ხო მართალია? მართალია. არ დასაჭერად. ეხლა სანამ გავიქცევდე, ჩვენ რო ვიცით შეძახილი. ჩვენ ვართ ერი ძლიერი და საქართველოს გაუმარჯოს! ა ალიბა მინო. 42 კილომეტრი. პირველი ქართველი და ჩვენ ვართ ერი ძლიერი და შეძახილი ჩვენ რო საქართველოს გაუმარჯოს! Keys on the dash, gone to see your mouth.